მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებელო, ჩვენ ვიწყებთ კონსერვატორიას. თავარი სიახლე, ორი სიახლეა. ჩამოვიდა ევროჩინოვნიკი, რომელმაც თქვა, რომ მოლაპარაკებას აწარმოებს ვიღაცა იდიოტების აზრით არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან და რაღაც პირობებზე თანხმდებიან, რამაც აღაშფოთა ლიბერდებილების ოპოზიციური სპექტრი. ამის დედა აგინეს იმ კაცს, პრეზიდენტს ევროსაბჭოს და სასაცილოდ კი იყო. და მეორე ის არის, რომ მაოხრებელმა გზირმა, წარმავალმა რეჟიმმა ბაიდენის უკვე მკვდარმა ხალხმა, პრაქტიკულად პოლიტიკურად მკვდარმა ხალხმა დაასანქცია ჩვენი ძალოვანები და შეიყვანა მაგნიტსკის სიაში. მაგნიტსკის სიას შეგახსენებთ, რაც არის. მაგნიტსკი იყო ადვოკატი, რომელიც ემსახურებოდა ამერიკულ ფონდებს რუსეთში, დაიჭირეს ეს ადვოკატი, ციხეში არასადანოდ მოექცნენ, გული გაუხდა სულად და არ უკუნალეს და გარდაიცვალა ეს კაცი. და ციხეში არასადანოდ მოპყრობის გამო ბრალი დასდეს რუსეთს, შეიძლება სამართლიანადაც კი, რომ მასობრივად ირღვევა იქ ადამიანის უფლებები, გააკეთეს ეს სია და ამ სიაში შეყავთ ადამიანები, რომლებიც მთელ მსოფლიოში არ ღვევენ ადამიანის უფლებებს. მაგნიტსკის სიაში არ არის შესული ბაჩო ახალაია და შეიყვანეს გომელაური. თქვენი დედავატირე ყველასი, მეგობრებო, ვინც ამ სიაში გომელაური შეიყვანეთ. ჩვენ 100%-ით უჭერთ ხარს ჩვენს შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრს, ყველა ძალოვანს, მათ ამ ბიჭების და ამ კაცების მხრებზე გადაიარა აი ამ დაძაბულობამ, ჩინებულად გაართვეს თავი და არ დაუშვეს ლიბერდებილური რევოლუცია ჩვენს ქვეყანაში და პასუხი ჩვენი ხელისუფლებისა აი ძალიან მომეწონა იყო ის, რომ ბატონი გომელაური არის ვიცე-პრემიერი და როგორც კი ეს ბაბაიაგა წავა გავარდება, გავაგდებთ ამ სასახლიდან ორბელიანების მივცემთ ბიჭებს ორდენებს, რომელიც მათ დაიმსახურეს. მოდით ახლა აი ამ უმწეობაზე ვილაპარაკოთ, დადის ბაიდენის მკვდარი ხელისუფლება და პლანეტაზე კაკავს რა, არ მინდა ის სიტყვა ვიხმარო. რომ რაც შეიძლება სუნი დახდეს ტრამპს. და ჩვენ შეგვეხო ეს. ხო. ჩაო, მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რატო არ მოქმედებს სანქციები სინამდვილეში რა. ამაზე შეკითხვას პასუხი ჭირდება. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ, ანუ ყველა ადამიანები, რომელიც ვართ, ასე ვთქვათ, აი ამ საქმეში და ამ უპირისპირდებთ ამ, ასე ვთქვათ, შენის სიტყვას დავსესხები ლიბერდებილებს, გვაქვს ერთი განსხვავება მათგან. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ მართლები ვართ. და ჩვენთვის ფასეულობა სხვა რაღაცაა, რა ჩვენთვის ფასეულობა არის ქვეყანა და მოუკიდებლობა, სუვერენიტეტი და ასე შემდეგ და ეს სინამდვილეში მათზე იმოქმედებდა. ანუ მაგალითად ნებისმიერი ქართველი ლიბერალისთვის, რომელიც ერთადერთი ცხოვრების აზრი არის, რომ აიღოს გრანტი, ამ გრანტის მერე წავიდეს და რაღაც სურათები გადაიღოს ევროპაში, მას თუ აუკრძალავენ ამას, მისი ცხოვრება დამთავრებული იქნება, იმიტომ რომ ერთადერთი აზრი, რისთვისაც ის ცხოვრობს, არის ეს. შესაბამისად, ისინი ვერ ხვდებიან, რომ კი, რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, ოდესაც გასანქცილებენ, მაგრამ ისინი ვერ ხვდებიან, რომ ოდესაც შენ ხვდები, რომ სანქციებს ღებულობ უსამართლოდ, შენ პირიქით ხარ, შენ ხვდები, რომ უნდა გაძლიერდე და შესაბამისად ეს სანქციები საერთოდ არ იმოქმედებს იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ნორმალურები. თან მით უმეტეს, ჩვენ გვაქვს მაგალითი აუცილებლად ყავდა აბსოლუტურად უღირსი ადამიანი ჩვენს რიგებში, გიორგი გახარია, რომელსაც რაღაცა პატარა მოლოდინის გამო, ასე ვთქვათ, აი ნერვი არ ათოყებია, ისე გაიქცა ჩვენი ხომალდიდან. ესაბამისად, პირიქით არის, თუ ვინმეს შეეშინდება სანქციებით და წავიდეს, არავის არ აქვს. რიტორიკული კითხვა. მაგას პრობლემა მაგრამ ეს პირიქით არის. დაშლილი აქცია და გომელაურის მიერ დაშლილი აქცია, ორი სხვადასხვა დაშლა. რა შედარება ახლა? რა შედარება ახლა? ანუ მართლა გამოჩნდა, რომ შესაძლებელი ყოფილა იმ რაღაცების გარშეც რატომ არ დაასანქციეს მაშინ გახარია? რატომ არ დაასანქციეს? ანუ მანო მერაბიშვილი მით უმეტეს, ხო? და დაასანქციეს, ხო? რა არის? ეს სხვათა შორის ისეთი რაღაცების კეთება, რაც არაეფექტურია და
განზოგადებულად, აი ხშირად უკვე ბოლოსკენ. არის ცოტა დაცემული იმპერიის სინდრომი, ხო, იმიტომ რომ ზოგადად აი ცოცხალ იმპერიასა, აღმავალი იმპერიასა და დაცემულ იმპერიას შორის ეს განსხვავება, აი თუნდაც რომის იმპერია ავიღოთ, აღზევების დროს, როდესაც კართაგენს ებრძოდა, სულ ახალ-ახალ რაღაცებს იგონებდა და ბოლოს რამაც გაჭრა მოიგო, ანუ ერთი და იგივე შეცდომებს კი არ ეშვებდა. ეს სხვადასხვას უშვებდა, მაგრამ ბოლოს მიხვდა როგორ უნდა დაპირისპირებოდა ხანებას და მოიგო. და ბოლოსკენ უკვე რას აკეთებდა? გერმანელ ბარბაროსებს ეპატიჟებოდა ჯარში ფედერატები და ამით ასუსტებდა საბოლოო ჯამში საკუთარი თავი დაასწრო. ერთი და იგივე რაღაცას იმეორებდა ბოლო 2 საუკუნის განმავლობაში. ანუ თუ რუსეთი ვერ წააქციე და გინდოდა ამის წაქცევა, თუ შენ თავი დააზიანე ამ ყველაფრით, თუ იმ პოლიტიკამ შენ არ მოგცა ის შედეგი, რაცაც მოელოდი. რატომ გონია რომ 10 ჯერ, 30 ჯერ თუ გააკეთებ იგივე რაღაცას, ეს მოგცევს შედეგს. არ მოგცევს ეს შედეგს. შედეგი თავი რა არის, რომ ეს უნდა ვიღაცა მოვიდეს დასავლეთში ისეთი ადამიანი, რომელიც გადახედავს ამ პოლიტიკის ესე იგი სარგებლიანობას. ტრამპი ჩემი აზრით ხვდება, რომ ეს აბსოლუტურად უსარგებლო პოლიტიკა არის. ის ძალიან კონკრეტულად გამოთქვა მან აზრით, სრულიად კონკრეტულად, კი ბატონო. ჩვენ არ ვარგაო, არ მომწონს. უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაც. ის რაც ეხლა ხდება, ერთი წელიწადში აბსოლუტურად სხვა რეალობაა. რა თქმა უნდა. ანუ ეხანდელი რეალობა და ერთი წლის შემდეგი რეალობა იქნება რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან. ამიტომ ესეთი რაღაცა მუქარები, ესეთი ზეწოლა მარტივად რო ვთქვათ არაა ეფექტური. მეორე ესე იგი მნიშვნელოვანი მომენტია, მე მჯეროდა ამის ყოველთვის, რომ ურთიერთობის ეს თუ რევოლუცია მოხდებოდა, ევრომაიდანი მოხდებოდა, დაუჭერდა მხარს დასავლეთის მთელი რიგი ელიტები, ხო? მაგრამ თუ არ მოხდებოდა, ისინი მაინც მოუწევთ ჩვენთან სხვა ფორმატში, მაგრამ მაინც მოუწევთ ჩვენთან ურთიერთობა. და ეს დღევანდელი ვიზიტი, გუშინდელი ვიზიტი, უბრალოდ ამის ერთ-ერთი მაგალითია. აქედან გამომდინარე, რატომ მოუწევთ ესას ვთქვათ რა? იმიტომ მოუწევთ, რომ ვიღაცებს უნდა თუ არა ეს გზა ჩინეთიდან ევროპამდე, ხო? მაინც გავა. უნდა თუ არა ამ გზაზე კონტროლი, ამ გზაზე რაღაცა ბერკეტები, გავლენის ბერკეტები უნდა კონდეს შენ. შენ შეიძლება ისეთი უხეში ბერკეტები ვეღარ კონდეს, როგორც ეს კონდა სააკაშვილის პერიოდში, მაგრამ მოგიწევს მაინც და კი ბატონო, კონდეთ ოღონდ. მოდი ჩვენც მივიღოთ სარგებელი. აი ამაშია. მოდი ჩვენც მივიღოთ კი ბატონო. მოდი ეხლა ვივაჭროთ ამაზე. ეხლა უკვე როგორც პარტნიორებმა ისე ვილაპარაკოთ. გადატრიალება გინდოდათ, კი ბატონო, არ გამოვიდა. ხო დახეს რომ გვაქვს ზალა რომ შევინარჩუნოთ სახელმწიფო. ახლა მოდი როგორც სახელმწიფოს ისე დაგვილაპარაკოთ და არ დაგვილაპარაკებია ჯერ დასავლეთი როგორც სახელმწიფოს, ჯერ არა, მაგრამ მოეგდრო დაგვილაპარაკე. დარწმუნებული ვარ, აი ამ ყველაფრის ბოლო ის კი არ არის რომ შენ ესე იგი რაღაცა ცივილიზაციურად არჩევანს ღალატობ ან რაღაც. ეს ამ ყველაფრის ბოლო არის ის რომ აი შენ მოგექცევიან, მოდი ესე ვთქვათ, როგორც უნგრეთს ექცევიან. კი ბატონო, როგორც უნგრეთს ჩვენ გვინდა, მოდი ეგრე ვთქვათ, ისეთი ურთიერთობა, როგორც უნგრეთსა და სხვა, მაგალითად გერმანიას შორის არის, ბრიუსელს შორის არის. და გერმანია კიდე ჩორტი 20 სად იქნება? ახლა გერმანიაში ჩვენთან კი არაა საუბარი იმაზე, რომ გერმანიაში ერთ-ერთი უსერიოზული პოლიტიკური კრიზისია, რაც არ ყოფილა 30 წლის განმავლობაში. საფრანგეთშიც უკვე მზადდება. და ეს ელიტები, ნახეთ, ძალიან მაგარი რაღაცა არის, ზოგადად ყველანაირი ესეთი სქემა უარყოფითი სქემა. ბუმერანგივით უბრუნდება ყოველთვის ბრუნდება რა. ახდენ შენ რაღაც რევოლუციებს, სხვაგან და ტექნოლოგიებს ხვეწებ, ბოლოს უკვე შემოგიბრუნდება ეს. ქმნი პოლიტიკურ კრიზისებს სხვა სახელმწიფოებში, გიბრუნდება ეს პოლიტიკური კრიზისები ქვეყანაში. ამიტომ ჭკვიანი ხალხი, ამ შემთხვევაში ჩინელები, ხვდებიან რომ საერთოდ არ არიან სხვა ქვეყნის პოლიტიკაში. ძალიან კარგად ხვდებიან, რომ როგორი უნდა იყოს სახელმწიფოებში შორის ურთიერთობა, როგორი უნდა იყოს. აი ნახეთ, არის ესეთი პრეცედენტები, ხო არის, ვალებით ხო გვაშენებენ. იყო ბევრი პრეცედენტი, რომ ვალი არ გადაუხადეს, არ დაუბრუნეს ჩინელებს. კი ბატონო, მაგრამ მეორედ აღარ მოგცეთ ვალს. ეს იყო ჩინელების სტრატეგია. ჯარით კი არ შევიდეს, საქციები კი არ დაუწეს. კი ბატონო, ოღონდ მეორედ აღარ მოგცემთ ვალს. აი ესეთი და ბოლოს უფრო ჯი ამით. და აქედან გამომდინარე,
ჩვენ უნდა განვაცხადოთ რა არის ჭკვიანი სტრატეგია და რა არის უჩქო სტრატეგია. ხო. აი ეს ცნობილი მარქსის ფრაზა, რომ ესე იგი პირველად ტრაგედია და მეორედ ფარსი ხდება რაღაცები ისტორიაში, ალბათ მაიდანს და აი ამ 24 წლის ჩვენ მოვლენებს ეძღვნება, იმიტომ რომ უკრაინის მაიდანი იყო ტრაგედია, ჩვენთან ფარსის სახეს იღებს. და ეხლა რამდენიმე კრიტერიუმი ჩამოთვალოთ რატო, ხო? მაშინ მაიდანის დროს უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი კრიტერიუმი საგარეო ზეწოლა, ხო? და ეხლა ჩვენთანაც არის საგარეო ზეწოლა, ხო, და ამას ფარსის სახე აქვს და რატო? საფრანგეთმა, რომელმაც ჩვენ მოგვიწოდა, რომ რაღაცეები ჭკვიანად ვიყო და არ ვიძალადოთ, დაეშალა მთავრობა, გერმანია, რომელმაც იგივე თქვა, დაეშალა მთავრობა და ამერიკაში გასაგებია რაც ხდება. ზელენსკი, რომელიც სოფელზე კარგავს უკრაინას, ჩვენ გვეუბნება, რომ თუმე ივანიშვილზე ზეწოლა უნდა გავაძევოთ. ეს არის სასაცილოა ზელენსკი. ხო, მეორე კრიტერიუმი. რაც მაშინ მე არ ვადარებ ხა იანუკოვიჩის რეჟიმს და დღევანდელ ხელისუფლებას, უბრალოდ მაშინდელმა ხელისუფლებამ რა შეცდომას დაუშვა, თავისი შინა, ესე იგი ძალოვანების დასჯა დაიწყო სახალხოდ. რამაც მე მოახდინა მათი დემორალიზება. რა თქმა უნდა. ეს ცხადია ჩვენ ახლა იმაცავით, ცხადია აქ ძალიან მინიმალური არის იმასთან შედარებით, რაც მოხდა, ხო, იგივე აქციონერების თქვა დაზარალება, მაგრამ აქ ხდება პირიქით, წახალისება ხდება იგივე შინაგან საქმეთა მინისტრის, იმიტომ რომ მთელი აი ამ გუნდის ძალიან სწორი არის, ხო? ასევე ერთი კიდე რაც არ მოხდა, იქ მაიდანის შემთხვევაში მათ ისინი დაბანაკდნენ იმ ტერიტორიაზე. აქ ეს არ მოხდა. ანუ ხო, არ მოხდა, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე არა, რესურსიც არ ქონდათ. რესურსიც არ ქონდათ, მოდი პირდაპირ. რესურსიც არ ქონდა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ცხადია მინისტრმა სწორად იმუშავა იმაზე, რომ გადაუკეტა ის ბერკეტი, რაც იყო ეს ხლაპუშკებით, რა ქვია, პიროტექნიკა და იმის მერე განლევად რეჟიმში, რომელიც ეგრეთ წოდებულ ოპოზიციონერებს შემოქონდათ, არ დაგვაუწყდეს. ოპოზიციონერებს და ბოლო პოლიტიკოსებს. იმ ოპოზიციონერებს, რომლებიც დაფინანსებას ოფიციალურად კი ბატონო. და ბოლო კრიტერიუმი იყო, კი ბატონო. ბოლო კრიტერიუმი იყო, რომ იქ ხდებოდა საჯარო მოლაპარაკება, ესე იგი თავრობასა და იმ მაიდანის მონაწილეებს შორის, რითაც ისინი ლეგიტიმაციას ღებოდნენ. აქ იყო გაცხადებულო ჩვენ კი ბატონო, თუ გინდა დავлапარაკოთ, დისკუსია იყოს, მაგრამ არავით არის შინა მოლაპარაკებები და გადავაბარდა. არა. იქ იმ შემთხვევაში შინაარსობრივი დისკურსია, კი ბატონო. იმ იანუკოვიჩის რეჟიმის ხევის შედეგი და აქ პირიქით სიძლიერე გამოჩნდა, იმიტომ რომ იგივე ირაკის არ მოვიდნენ, კი ბატონო. ანუ 4 კრიტერიუმი ჩამოთვალეთ, რატომ არის ფარსი ევანდელი წყალებში მაიდინსეობა და 14-ში რატო იყო ტრაგედია. ზაზაკ თხოვთ. პირველ რიგში შენს ნათქვამს დავამატებდი პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც განცხადება გააკეთა და ორდენზე წარდგენასთან დაკავშირებით, ასევე რა ქვია მას ვიცე-პრემიერად დანიშნვასთან დაკავშირებით, ან ერთი მნიშვნელოვანი განცხადებაც გააკეთა, რომ თუ ეგრეთ წოდებული სანქციების შედეგად ვინმე ზიანს მიიღებს, ეს ზიანი, ამას ყველაფერს ანაზღაურებს სახელმწიფო და ესეც ერთგვარი სწორი ნაბიჯია იმ ფონზე, როდესაც ყველა დიდი და პატარა ხედავს, რომ უსამართლოდ გვექცევიან. ეხლა ორი სიტყვით მე ვიტყვი რა გააკეთა პოლიციამ და რატომ გააკეთა იმაზე ნაკლები, ვიდრე უნდა გაეკეთებინა. საპარლამენტო რესპუბლიკაში პარლამენტი არის ნომერ პირველი ობიექტი. არც პრემიერის, თქვათ, სასახლე, არც პრეზიდენტის სასახლე, არც შინაგან საქმეთა სამინისტრო და არანაირი უწყება არ არის უფრო ნომერი პირველი, ვიდრე პარლამენტი. ანუ ვიღაცა ჯგუფი, რომლებიც იყო კარგად გაწვრთნილი, კარგად ორგანიზებული, ელემენტარული მაგალითი. თუნდაც ის, რომ პარლამენტის დაწვა უნდათ, თუ დააკვირდებოდით, ანუ როგორ მოქმედებდნენ, როგორც მებრძოლები. ერთი ჯგუფი გამოვიდოდა, რომელიც ფანჯრებს ამტვრევდა, ის გამოეცლებოდა, მერე ისროდნენ, ასე ვთქვათ, ბუშტებს, სადაც იყო აალებადი ნივთიერება, ისინი რაღაცნაირად მოახვედრებდნენ შენობაში, მერე ესენი გამოეცლებოდნენ და მერე მიდიოდნენ პიროტექნიკით და პიროტექნიკას. ეს ახლა აი პარლამენტს რატო უნდა ესროლო პიროტექნიკა, თუ დალაგებული ადამიანი ყავს კედლებს, ხო? ანუ იქ თუ რაღაცა სხვა მიზანი არის დო შიგნით. იმ ჩამსხვრეულ ფანჯარაში, სადაც უკვე შევარდნილი იყო აალებადი ნივთიერება, იქ ისროდნენ პიროტექნიკას და შედეგსაც მიაღწიეს. პოლიციელებმა ბოლოს თუ გახსოვთ, თვითონ დადგნენ ფანჯრების წინ. ფარებით, რომ პარლამენტი არ დაეწვათ და მიუხედავად ამისა, ეს ხალხი მაინც იგივეს აკეთებდა.
ანუ იმ აალებად საშუალებასაც ისროდა მოლოტოვის კოქტეილი. კოქტეილებსაც და პოლიციელს მოხვდებოდა და მე აგრეთ წოდებული ამ პიროტექნიკით დაიწვებოდა, ეგეც არავის არ აინტერესებდა, მაგრამ ამ ხალხმა თავის თავზე აიღეს, ანუ პრევენცია მოახდინეს, ეს იყო პრევენციული საფრთხილი იმისა, რომ იქ რო რამე დაიწვებოდა, შესაბამისად ერთი ზარალი მიადგებოდა, რა თქმა უნდა, პარლამენტს და სახელმწიფოს და მეორე იძულებული გახვდები, თქვათ, რომ სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა დაგაკისრო და ასე თქვათ, დაგსაჯო შენი ქმედებისა გამო. ეს თავის თავზე აიღეს ამ ბიჭებმა. ეს ერთი. მეორე, რასაც აი ძალიან მოკლედ, რასაც ცდილობდნენ დღეს ხო უყურებთ, რომ ყველა ის ტიპებიც კი, ვინც რევოლუციონერები იყვნენ და ვისაც სპეციალური მომზადება ჰქონდათ გავლილი, ეს ამათმა ძალიან კარგად იციან ოპოზიციონერებმა ხალხო. აგერ ხართ თქვენ და აგერ ვარ მე და ჩვენ. როგორც კი ეს ამბები ჩაივლის, შემდეგი წლიდან მათ იციან, დღეს ახლა უბრალოდ ხელისუფლება არ გაამწოვებს და ისეთი სიტუაცია არ მიცემს საშუალებას აი ამ ძალებს, რომლებიც რაღაცა მიზეზებს ეძებენ, რომ დაგვასანქცირონ და რაღაცნაირად ამათ მუხტის აწევის საშუალება მისცენ და რომ არ გამომრჩეს. ანუ ვიღაცას გონია, რომ ჩვენებმა ადეკვატურად არ უპასუხეს მაგალითად ესტონეთს და არ უპასუხეს თქვათ ბალტიის ქვეყნებს, როდესაც მათ სანქციები დაგვიწესეს. არ უპასუხეს, იმიტომ რომ ეს იყო ჩვეულებრივი პროვოკაცია. როდესაც ჩვენ ადეკვატურად უპასუხებდით, უფრო მეტი ცუდ შედეგს მივიღებდით ევროკავშირიდან. ეს არის 2x2. ანუ ამ პროვოკაციებს ელოდებიან, რომ როგორღაც რაღაცა როგორ გავბედეთ მე ამ ყველაფერთან ერთად, რომ ევროკავშირის რომელიმე ქვეყანას რაღაცა ან სანქცია დაუწესეთ, ან რაღაცა სარკისებური რეაგირება მოახდინეთ. ესე. ანუ ეს ტიპები, რომლებიც მიდიოდნენ პოლიციელებთან, შეურაცხყოფას აყენებდნენ, ქვას ესროდნენ, საკისარი ქვია, პაჩემნიკს ვეძახდით ხოლმე. პაჩემნიკი დავიგებს და. შიგნით აქ ამ ხელა შარიკები, რკინის შარიკები. ხო, ნუ ძალიან ბევრი ჩემი თვალებით მაქვს ნანახი, იმას ესროდნენ ხელით და იმას ესროდნენ ესე შურდულებით პოლიციელებს. ჯერ კაცს რო ესე გაიმეტებ, არ ვიცი, მე რა კაცი, ყვლელი ხარ, აბარა ხარ კაცო. პირდაპირ ეს დამიზნებით რო ესვრი. იმ ქვაზე და იმ რაღაც დანარჩენებზე აღარ ვლაპარაკობ. ანუ ცდილობდნენ რომ წყობილიდან გამოიყვანოთ პოლიციელები, ეს ხო გეგმა არის ზოგადად ხო ანუ ეს იყო ჩვეულებრივი თავდასხმა, არ ვლაპარაკობ მოლოტოვის კოქტეილზე, ეს ხმოდნენ თავს, ეს წყობილებიდან გამოსული პოლიციელი, რომელიც სტანდარტულად მოქმედებდნენ, რა თქმა უნდა, გაჩერდებოდნენ, ხო თავიდან ყველას გვიკვირდა პარლამენტიდან რომ წამოვიდოდნენ, გაჩერდებოდნენ ხოლმე და 2-3 საათი აცვლიდნენ, რუსთაველზე ხო ნახეთ, ცეცხლსანთებდნენ რაღაცა გადაბუგეს იქაურობა. ესენი მოქმედებდნენ სტანდარტულად, მაგრამ იმ დროს უკვე როდესაც ზღვარს გადადიოდნენ, შემდეგ ამ დაშლის დროს რაღაცა ყველა წუწუნებს დიდი და პატარა, რო კითხო მაგარი ბიჭები არიან, კაცები არიან, ვაშკაცები არიან და რომ დაკავების დროს თურმე ზოგს ყური ეთკინა, ზოგს ხელი ეთკინა, ეს არის მიზანი მიმართული. აი ასე რო იძახონ. აწამებინა თუ ხო ხედავთ, ყოველ მეორე სიტყვის მერე რომ წამებას ახსენებს. და ეს სანქციების ეგრეთ წოდებულ სანქციებშიც გამოიყენეს. რა თქმა უნდა, ეს არ ელოდნენ ალბათ ესეთი ბილი დასწრება. არაძალადობას არ შენ დაგასვით. მიზანი მიმართული. ჩვენ ხო სულ ვამბობთ ხოლმე რომ ის რაც ნაციონალურ მოძრაობას აქვს ნაკეთები, ეს რომ გათანაბრდეს, ანუ ქართული ოცნება რომ დააყენონ იმ დონეზე, ანუ დადასტურებული ხო არის ნაციონალური მოძრაობა არის ბიზნესის რეკეტიორი, მწამებელი, მკვლელი და უბედურება ხალხი ხო ხელისუფლება. დღეს აბა დააკვირდით მათ ნარატივებს და მათ გამონაკლისს, რომ ყველა ვინც დააკავეს, ყველას შემეს, ყველა აწამეს, რაღაცეები წაართვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ანუ ეს ყველაფერი არის დაგეგმილი ამ ფონზე ჩვენმა ძალოვანებმა იმოქმედეს სტანდარტებით, იმაზე უკეთესი სტანდარტებით, ვიდრე ამას აკეთებს ევროპის ნებისმიერი ქვეყანა. კი ბატონო. ამერიკის შეერთებული შტატები და ნებისმიერი ქვეყანა. სანქციები, ხალბატონებო და ბატონებო, აქ არავის არ ეშინია და ვერც ვერ ვით უმეტეს ეს სანქციები გაუქმდა. და არა, ეს რომ გაუქმდება ცხადზე-ცხადია, უბრალოდ რისით გამიგე, იცი რა, არ გეგონოთ რომ მარტო მაგალითად საქართველოს აკეთებენ ეს რაღაც. სერბეთი მაგალითად მართლმადიდებელ ქვეყანაში აგერ პრეზიდენტმა განაცხადა რომ 4 წლის განმავლობაში 430 მილიონით დააფინანსეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რათა ხელისუფლება შეეცვალათ. ეს მარტო ჩვენთან ვერ მოახერხეს. მართლმადიდებლებს და ქრისტიანებს გვერდჩიან. დანარჩენი მე გავშალოთ. მეგობრებო, მოდით რეკლამა ვნახოთ და განვაგრძელოთ საუბარი.